ყველა ჩვენ განსხვავებულ იმუნიტეტით ვიბადებით და სიურპრიზი არ იქნება თუ გეტყვით რომ ზოგ ადამიანს სუსტი იმუნიტეტი აქვს დაბადებისას ზოგს ძლიერი ალბათ შეამჩნევთ რომ ბავშვები ზოგი წლის განმავლობაში 7-ჯერ 8-ჯერ ცივდებიან და არიან ბავშვები რომლებიც თითქმის არასდროს არ ცივდებიან დიდობაშიც იგივეა ალბათ საკუთარ თავზეც ბევრმა იცის რას ნიშნავს სუსტი იმუნიტეტი ან ძლიერი იმუნიტეტი ძირთად ვისაც ძლიერი იმუნიტეტი აქვს არ უფრთხილდება ვისაც სუსტი აქვს იმას უფრო მეტად ეშინია და ზოგჯერ უფრო მეტად ნებს თავს და კარგი ამბავი აქ ის არის რომ შეგვიძლია ბევრ რამე შევცვალოთ ან მარტო გენეტიკაზე არაა დამოკიდებული გენეტიკა დაახლოებით 30-დან 40%-ამდეა აქ მე არ გულისხმობ ადამიანს თუ რაიმე სპეციფიური დაავადება აქვს ეხლა თუ HIV ინფექცია აქვს ან რაიმე იმუნოდეფიციტური დაავადება ამას არ გულისხმობ ზოგადად თუ ჯამრთელია უბრალოდ სუსტი იმუნიტეტი აქვს უბრალოდ ხშირად ცივდება ამის გამოსწორება შეიძლება ძალიან დიდ წილად და ამაზე ვისაუბრებთ როგორ გამოვასწოროთ ტოპ 5 საკვებს რომელიც რეგულარულად თუ მიიღებთ მნიშვნელოვნად გაგიუმჯობესებთ იმუნიტეტს და ტოპ 5 დანამატს ვიტყვით ასევე კიდე თუ რეგულარულად მიიღებთ კიდევ უფრო გაგიუმჯობესებთ იმუნიტეტს და კიდე ორი მნიშვნელოვანი ქცევა რომელიც შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენ ცხოვრებაში რომელიც განსაკუთრებით გაუმჯობესებს იმუნიტეტს. პირველი დავიწყოთ საკვებით. პირველი არის ციტრუსები, ალბათ იცით რომ ბევრჯერ ამბობენ ხოლმე რომ აი ლიმონიანი წყლით დაიწყე დილა, ხო? ერთადერთი რაციონალი ამას აქვს რომ ლიმონი C ვიტამინს შეიცავს, C ვიტამინი არის მთავარი იმუნური სისტემისთვის, B და T ლიმფოციტების გამრავლებისთვის ამნიშნავანი, ასევე ძლიერი ანტიოქსიდანტია. ანუ ძალიან დიდი გავლენა აქვს იმუნურ სისტემაზე, ამიტომ არის რომ იმუნიტეტს აუმჯობესებს მნიშვნელოვნად თუ კი ციტრუსებს მიიღებ და ადამიანს რო უთხრა რომ ყოველდღე პორტოხალი ჭამო შეიძლება ისე რა ის არის რა არ არის მაინც ადვილი შესაძლებელი მაგრამ თუ ადამიანს ეტყვი რომ მიიღე ყოველდღე ლიმნიანი წყალი ბევრი ადამიანისთვის ბევრი კომფორტულია დილით გაღვიძებისას ლიმნიანი წყლის დალება ამიტომ ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი არის ის შეგიძლიათ რომ თქვენს იმუნურ სისტემას დაეხმაროთ არა მარტო ლიმონი არამედ პორტოხალი მანდარინი ლიმონი პრაქტიკულად ერთნაირად შეიცავს C ვიტამინს მცირე სხვაობები არის რა თქმა უნდა პორტოხალი ცოტა უფრო დიდია და ბევრ C ვიტამინს შეიცავს თუმცა პროპორციულად რო თქვა დაახლოებით თანაბრად შეიცავენ C ვიტამინს 50-დან 70 მილიგრამამდე შეიცავენ საშუალოდ C ვიტამინის მიღება შესაძლებელია აბების საშუალებითაც კარგად შეიძლება არის დრაჟები მაგალითად რომელიც ძალიან იაფიღებს ასევე და ნუ უნდა ეცადოს ადამიანი რომ სადღაც 500 მილიგრამს არ გადააცილოს ზედა უსაფრთხო ზღვარი არის 2000 მილიგრამი ან 2 გრამი ეგ ძალიან დიდი ზღვარია მაგით გადაცილებას არავის არ ურჩევი იმიტომ რომ შეიძლება თირკმელში კენჭების რისკი გაზარდოს და არც 1000 მილიგრამს ჯობია არ გადააცილოს მაგრამ დღეში 1 ლიმონი ან 1 პორტოხალი ან 2 მანდარინი იდეალურია იმისთვის რომ C ვიტამინი მიიღოს. ან დაახლოებით 200-300 მილიგრამი თუ საკვები დანამატის სახით ღებულობს. მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი საკვები, რასაც ვიტყოდი იმუნური სისტემის გაძლიერებისთვის არის ნიორი. ნიორი შეიძლება ალისინს, ალისინი პირდაპირ ანტიბაქტერიული და ანტივირუსული მოქმედება აქვს, ანუ პირდაპირ ებრძვის მოკლედ ვირუსებს და ბაქტერიებს და იმუნური სისტემის ფუნქციონირებასაც აუმჯობესებს. ბევრი კვლევით არის დადგენილი, რომ როგორც პრევენციისთვის, რომ ადამიანს არ დაემართოს გაციება და გრიპი, ასევე უკვე თუ დაემართა, მაშინაც ეხმარება. მოკლედ კარგია ნიორი, ვინც რეგულარულად ღებულობს, ნიორს ერთი დიდი უარყოფითი მხარე აქვს სუნი და გემო, რომელიც ძნელი მისაღებია ადამიანებისთვის, ამიტომ არის დანამატები, დანამატებიდან შეიძლება პირდაპირ ალისინი იყოს, რომელიც დალიოს ადამიანმა კაფსულების სახით, ან ნივრის ექსტრაქტი, ნივრის ექსტრაქტები იყიდება, იმასაც შეიძლება ქონდეს რაღაც სუნი, მაგრამ ჯამში ბევრად უფრო მარტივი მისაღებია, დაჭკლეტილი ნიორი ჯობია პირდაპირ შეჭმულს, იმიტომ რომ დაჭკლეტის დროს აქტივირდება ის ალისინი, რომელიც ეფექტურია და რაც უფრო მკვეთრი გემო აქვს და მკვეთრი სუნი აქვს ლიმონს, მით უფრო კარგია უნდა იცოდეთ, იმიტომ რომ ეგ ალისინის ამბავია. ბევრი კვეთრისუნი რო აქვს, ბევრ ალისინს შეიცავს, ესე იგი და ეგ მოკლედ კარგია. მესამე მნიშვნელოვან საკვებს, რასაც ვიტყოდი, რაც ყოველდღურად მიიღოს ადამიანმა,
ძლიერი იმუნიტეტისთვის არის პრობიოტიკები, პრობიოტიკებიდან ყველაზე კარგი იოგურტია. ხა არის მოსაზრება, რომ მაწონი, ვთქვათ, უბრალოდ ის არის, რომ მაწონი რა პრობიოტიკებსაც შეიცავს, ან რა შტამებსაც შეიცავს, ბაქტერიებს შეიცავს, ორი მაწონის და იოგურტიც და რასაც შეიცავს მაწონი, აი ძირითადად ხა ის შტამები ძალიან მოქმედებს იმუნურ სისტემაზე პოზიტიურად, მაგრამ იოგურტი უფრო უკეთესად მოქმედებს, მოკლედ ამის თქმა მინდა. ოღონდ საუკეთესო ვარიანტი არის უშაქრო და ცარიელი იოგურტს თუ იყიდით, რომელსაც ასევე ცოტა ისეთი უგემური საჭმელია როგორც მაწონია, თუმცა ზოგ ადამიანს უყვარს მაწონის და იოგურტის შეჩვევას არ იქნება პრობლემა. ბერძნული იოგურტი ყველაზე კარგია, იმიტომ რომ მეტ ცილებსაც შეიცავს, უფრო კონცენტრირებულია ცილები ბერძნული იოგურტში, ან ბერძნული იოგურტი და შაქრის გარეშე იდეალურია. კითხები არის ხოლმე, სად იყიდება, იყიდება თუ არა საქართველოში? იყიდება, კი, საქართველოში. აი მე პირადად ახლა ბოლოს სადაც ვნახე რომ იყიდებოდა, ის იყო ნიკორას ქსელი. არ მინდა ხოლმე რომ დავასახელო ესე კონკრეტული ან აფთიაქები ან მაღაზიები ან რაღაცა, ძალიან თავს ვიკავებ, იმიტომ რომ რეკლამა არ მინდა გამომივიდეს, მაგრამ უბრალოდ იმდენად ბევრი შემხვდა ხოლმე, მე თვითონაც მაინტერესებდა ეს ბერძნული იოგურტი თუ იყიდებოდა, იყიდება კი და საერთოდ უშაქროც იყიდება და ასე რომ შეუძლია იყიდოს ვისაც უნდა. ერთი სიტყვით მოკლედ იოგურტი საუკეთესოა, თუ იოგურტს ვერ ჭამს ადამიანი, მაწონიც ასევე ძალიან კარგია, ოღონდ ცოტა უფრო ქვევით დავაყენებდი და ასევე ნუ პრობიოტიკები აბების სახითაც იყიდება თუ მიიღებს ადამიანი. მეოთხე ადგილზე დავაყენებ თხილეულს ზოგადად და ნუში ძალიან კონცენტრირებულად შეიცავს E ვიტამინს და E ვიტამინი მნიშვნელოვანია იმუნიტეტისთვის, მაგრამ არა მარტო E ვიტამინია, შეიცავს ცილებს, ბოჭკოვანს და ზოგადად თხილეული ძალიან კარგია. რამდენი არის ხოლმე კარგი რომ ამბობენ, დაახლოებით უნდა იყოს ერთი არასავსე მუჭა, დაახლოებით 28-30 გრამი გამოდის. აი მაგის თხის განმავლობაში შეჭმა არის სრულიად კარგი, ნორმალური და სასარგებლო. იგივე ითქმის თითქმის მიწის თხილზე, ოღონ მიწის თხილი შეიცავს ნაკლებ E ვიტამინს, მაგრამ მაინც შეიცავს და ნუში ზევით გას, მაგრამ მიწის თხილზე იმიტომ ვაკეთებ აქცენტს, რომ ბევრად იაფიღებს მიწის თხილი და ვისაც არ აქვს საშუალება, შეუძლია რომ მიწის თხილი ჭამოს ხოლმე დაახლოებით 30 გრამი დღეში. რეალურად ეგ არ გამოდის ისეთი ძვირი, იმიტომ რომ 1 კილოს იყიდის ადამიანი და кайხანი აყოფა მოკლედ. ხო, ძალიან მოხალვისას ძალიან არ უნდა დაბრაზოთ მიწის თხილი. ნუში ჯობია საერთოდ არ მოხალოს ადამიანმა, რომ არ დაიწვას და ზოგადად ანუ რაც იწება, იხალება და ფერი ეცვლება, არ არის კარგი. არ არის კარგი, იმიტომ რომ წარმოიქმნება კარცინოგენები. ამიტომ თავარი იდეა რომ ამბობენ შემწვარი კარგი არ არის, ეგ არის რომ ეს კარცინოგენები წარმოიქმნება როცა იწვის რამე და მუქდება და ყვითლდება. შესაბამისად ჯობია რომ ისე მიიღოთ, ვინაიდან ახლა მიწის თხილის ოდნელი საჭმელია ისე, ამიტომ მოხალეთ ოღონდ ოდნა რომ შეიფეროს ისე, ეგ იქნება საუკეთესო ვარიანტი და კანიც ეცლება და შესაბამისად კარგია. და მეხუთე იქნება ისპანახი. ისპანახი ძალიან კონცენტრირებულია მოკლედ ვიტამინებით, ა ვიტამინი, E ვიტამინი, C ვიტამინი, ბევრი ვიტამინებს შეიცავს, შეიცავს ასევე ანტიოქსიდანტებსაც, მოკლედ ჯანმრთელობისთვის ძალიან კარგია. ყველანაირი გაგები თითქმის ყველა ადამიანისთვის შეიძლება, ამიტომ ერთ-ერთი საუკეთესოა ისპანახი, რომელიც შეიძლება იმუნიტეტისთვის მიიღოს ადამიანმა. და ეხლა ვთქვათ, მოდი ხუთი საუკეთესო საკვები დანამატი, რომელიც შეიძლება იმუნიტეტის გაძლიერებისთვის მიიღოს ადამიანმა. პირველს ვიტყოდი ვიტამინი D. ვიტამინი D ყველაზე ძლიერია მოკლედ იმუნიტეტის გაძლიერების ამბავში და ყველაზე მნიშვნელოვანია, ყველაზე დეფიციტურია, ყველაზე მეტ ადამიანს აქვს ვიტამინი D-ს დეფიციტი. ნუ ისე არის რომ ზეზე რო გადიხარ ვიტამინ D-ს იღებ, მაგრამ არ არის ეგრე ადვილი, რომ სოფლიოში მაინც ნომერ პირველი დეფიციტური ვიტამინია. მნიშვნელოვანია ძალიან იმუნიტეტის წარმოქმნისთვის და ფორმირებისთვის, განსაკუთრებით ტელიმფოციტების აქტივაციისთვის, რომელიც აუცილებელია ინფექციებთან ბრძოლისთვის. ასე რომ D ვიტამინი არის ერთ-ერთი საუკეთესო, რაც შეიძლება იმუნიტეტისთვის ადამიანმა მიიღოს, დაახლოებით 1000-დან 2000 საერთაშორისო ერთეულამდე, ცოტა დაბალი, ვინც მეტს ვარჯიშობს, მეტი, ვინც ნაკლებს ვარჯიშობს.
ნაკლები D ვიტამინი დღის განმავლობაში. ხო, რა მოხდება თუ ბევრი D ვიტამინს მიიღებს გააჭარბებით? არ არის სასურველი, იმიტომ რომ შეიძლება კალციფიკაცია მოახდინოს ქსოვილების, ან კალციუმის ჩალაგება, კალციუმის ზედმეტი რაოდენობა შეიძლება იყოს ორგანიზმში, ეგ არ არის კარგი, რა თქმა უნდა. მეორე ადგილზე, რასაც გავიყვანდი, არის თუთია. თუთია ერთ-ერთი საუკეთესოა იმუნიტეტისთვის, იმუნური უჯრედების ფორმირებისთვის არის აუცილებელი. თუთია ძალიან ბევრ პროცესში მონაწილეობს, 300-ზე მეტ პროცესის კატალიზატორია რეალურად თუთია, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი მინერალია. სინამდვილეში თუთია ცოტა მოიპოვება და ცოტა საკვებისგან ვიღებთ და ძალიან დაბალი დოზებით ვიღებთ, ამიტომ თუთიის დეფიციტი შეიძლება ქონდეს ადამიანს ხშირად, და თუთიას ვინც იღებს, იმ ადამიანს უფრო ნაკლებად ემართებათ გრიპი და გაცება და უფრო ხანმოკლე პერიოდით ემართებათ ხოლმე, ამიტომ ჯამში თუთიას ეფექტი დადგენილია და შესწავლილია, და თუთია ერთ-ერთი ძალიან ეფექტურია იმუნური სისტემისთვის. მოკლედ 15-დან 30 მილიგრამამდე უნდა მიიღოს ადამიანმა საკვები დანამატის სახით, აბებია ხოლმე როგორც წესი. ეხლა აქაც თუ გადააცილებთ, ცოტას თუ გადააცილებ ერთი კვირის განმავლობაში, არაფერი არა, მაგრამ 40 მილიგრამს სასურველია რომ არ გადააცილოთ, და ნუ 40-ზევით არ არის კარგი, მით უმეტეს თუ გრძელვადიანად მიიღებთ, იმიტომ რომ შეიძლება პირიქით გამოიწვიოს სპილენძის დეფიციტი, თუ ბერთუთიას მიიღებთ, და სპილენძის დეფიციტმა იმუნიტეტი დაასუსტოს, ანუ იმის გამო რომ იმუნიტეტი გაიძლიერო, რომ მიიღო თუთია და დაასუსტო იმუნიტეტი სინამდვილეში, ეგ არასწორი იქნება. ამიტომ დოზირებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მან, ანუ სასურველია რომ 15-დან 30 მილიგრამამდე მეტი არ მიიღოს ადამიანმა თუთია. მესამე ვიტყოდი პრობიოტიკებს. პრობიოტიკები, აი გითხარით რომ მაწონი იოგურტი შეიცავს პრობიოტიკებს, მაგრამ პრობიოტიკები შესაძლებელია მიიღოს ადამიანმა საკვები დანამატების სახით, და განსაკუთრებით ლაქტობაცილუს რამნოზუსი მე მიყვარს. არა მარტო მე, ანუ ყველაზე კარგად შესწავლილია იმ მხრივ, რომ იმუნიტეტს აძლიერებს, ანუ კონკრეტულად ეს შტამი, რომელსაც არ შეიცავს არც იოგურტი, არც მაწონე. ამიტომ არო მე მაგალითად ყიდულობ ხოლმე, ამას ვიწერ, ანუ რომ მეკითხები და სადაც ყიდულობ, ვიწერ ხოლმე ეს ამაზონიდან მაგალითად ლაქტობაცილუს რამნოზუს პირდაპირ საკვები დანამატის სახით, და სულ ხოლმე ან საკვების მიღებამდე, ან საკვებთან ერთად. ორივე ვარიანტი შესაძლებელია, ან ყველაზე კარგი არის საკვებთან ერთად, ან საკვების მიღების წინ. შემდეგაც შეიძლება, მაგრამ სასურველია საკვებთან ახლოს მიიღოთ. მოკლედ, თუ პრობიოტიკების მიღებას გააწყვეს ადამიანი, ეგ არის, ხო, ეს ყველა ამ თავისუფლად იმიტომ საუბრობ ამებზე, რომ საკვები დანამატებია და რეცეპტები არ ჭირდება და რეგულაციას არ ექვემდებარება ესენი. თუმცა ნებისმიერი საკვები დანამატის მიღებას თუ გააწყვეს ადამიანი, ეს მისი პირადი გაწყვეტლებაა და მისი პირადი რისკია, იმიტომ რომ ყველაფერ შეიძლება ქონდეს გვერდითი ეფექტები. თუმცა ზოგადად ახლა რასაც ვამბობ ხოლმე, ესენი არის ყველაფერი უსაფრთხო, როგორც წესი არ გულისხმობ რაღაც განსაკუთრებულ შემთხვევებს, ყველაფერი შეიძლება მოხდეს ცხოვრებაში, გარანტიები არ გვაქვს სამწუხაროდ. ეხლა C ვიტამინზე. C ვიტამინი არის, რომელსაც მეოთხე ადგილზე გავიყვანდი. C ვიტამინი, ნუ ძალიან კარგი ვიტამინია, და გითხარით, რომ იმუნური სისტემის ფორმირებისთვის ძალიან ძლიერი ანტიოქსიდანტია, შესაბამისად იმუნურ სისტემას უწყობს ხელს, წყალში ხსნადია, ამიტომ როგორც წესი ამით არ იწამლება ადამიანი, არ არის ისე, რომ D ვიტამინი შეიძლება დაგროდეს და მაღალი დოზა დაგროდეს ორგანიზმში და რამე ისეთი პრობლემა შექმნას, და C ვიტამინს ეგეთი არა აქვს. ეხლა მით უმეტეს ან 2 გრამზე ნაკლებს უღებულობს ადამიანი, განსაკუთრებით 1 გრამზე ნაკლებს, ხო? ეხლა ყველაზე დიდი თუ ძალიან ბევრს ღებულობს ადამიანი, თირკმებში კენჭები შეიძლება გააჩინოს, რომელიც ნუ ცუდია, მაგრამ ტრაგედია არ არის, რაღაც ისეთი სასწაული რამე არ არის, და აი ნორმის ფარგლებში თქვა 500 მილიგრამამდე თუ ღებულობს, რამე ისეთი განსაკუთრებული პრობლემა არ აქვს. მოკლედ, C ვიტამინს, ამიტომ C ვიტამინის მიღება ციტრუსებით შესაძლებელია, დრაჟეები, ძანია, ფიღირს შეიძლება, და გადაყლაპვით რა, ან თან ის საჭმელზოგი ჭამს ხოლმე, მაგრამ ჯამში როგორც წესი გადაყლაპვა კარგია. საკვებს არ აქვს მნიშვნელობა, საკვებთან ერთად თუ საკვებისგან დამოუკიდებლად, თუ ადამიანს შეუძლია და სიმპტომები არ აქვს, თუ საკვებოდ იღებს და არ უღიზიანებს კუჭს, მაშინ შეუძლია ნებისმიერ დროს მიიღოს. მოკლედ, შეიძლება კარგად, რაც უფრო მეც მიღებულობს ადამიანი C ვიტამინს, მით ნაკლებად შეიძლება. ანუ თუ ადამიანი იღებს 1000 მილიგრამს, უფრო ცოტა შეიძლება, და თუ ადამიანი იღებს 200 მილიგრამს, თითქმის მთლიანად შეიძლება. ეგ თავისებურება გააჩნიათ, რომ
თუ ადამიანი იღებს 1000 მილიგრამს, ეს არნიშნავს, რომ 1000ივე მილიგრამი შეიძლება, შეიძლება 600-მდე. მაგრამ თუ იღებს 200 მილიგრამს, შეიძლება 190-ი, 180-ი შეიძლება ცოტა მეტიც კიდე. ამ ძალიან დიდი პროცენტი მოკლედ. ეს C ვიტამინთან დაკავშირებით და ანწლი კიდე, ანუ ანწლის, ახლა ანწლი საჭმელათაც ვიტყოდი, მაგრამ ექსტრაქტები იყიდება და აი გრიპი და გაცების დროს ძალიან ანტივირუსული და ანტივირუსული მოქმედება აქვს, მოკლედ ვირუსებისა მიკრობების საწინააღმდეგო მოქმედება აქვს და ანწლის ექსტრაქტი ერთ-ერთი კარგად შესწავლილია და ეფექტურად მიიჩნევა იმისთვის, რომ ადამიანს უნდა იმუნიტეტის გაუმჯობესება. Ну, არის კიდე აი კურკუმინი, მაგალითად, კურკუმინის ექსტრაქტი, ტურმერიკი, იგივეა რა. ომეგა 3 იმუნიტეტისთვის კარგებია, ესენი ვიტამინი E, იგივე ალისინი ან ნიურის ექსტრაქტი, ესენც ძალიან კარგია მოკლედ იმუნიტეტისთვის. და კიდევ ისე გაკეთება შეგვიძლია, დღეში 1 საათი ვარჯიში ძალიან მნიშვნელოვანია და იმუნიტეტს ძალიან მნიშვნელოვნად აუმჯობესებს და წონაში კლება, თუ ჭარბი წონა გაქვთ. იმუნიტეტისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც არ უნდა საკვები დამატები მიიღოს ადამიანმა, თუ ჭარბი წონა აქვს, ჭარბი წონა ორგანიზმში იწვევს ანთებას, ქრონიკულ ანთებას და ეგ იმუნიტეტს დაასუსტებს ყველა შემთხვევაში დროთა განმავლობაში. თუ ახლა არიან ადამიანები, ვისაც იმდან მიიღებული აქვს და გათავისებული აქვს ჭარბი წონა, რომ მის გარშე ცხოვრება ვერც წარმოუდგენია, იმიტომ რომ ან რეალურად რაც თავი ახსოვს, შეიძლება ეს ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ესეა, მაგრამ ჯამში ადრე თუ გვიან იმუნიტეტს დაასუსტებს ეგ და ეგ უნდა იცოდეთ და ამიტომ ჯობია რომ დაიკლოს ადამიანმა წონაში, ძალიან მნიშვნელოვანია ეს. ეს იყო რისი თქმაც მინდოდა, მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ, თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები დალაიქეთ, თუ მოგწონთ ჩემი არხი გამოწერეთ, მადლობა რომ მისმენდით.